მოვყვეთ პროექტზე, რომელიც რა თქმა უნდა მორგებული არის პანდემიას, ბატონო სანდრო, იმიტომ რომ ონლაინ რეჟიმში იქნება დისტანციურად და ძალიან კარგი შანსი არის მერვედან მე-12 კლასის მოსწავლეებისთვის. კონკრეტულად რას გულისხმობს, რა ინტერესის ბავშვებისთვის არის ეს შესაძლებლობა? ეს ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად ვითარდება, რომ განათლების სისტემას, საშუალო განათლებას უჭირს ფეხის ადგმა, ხო, ანუ ძალიან სწრაფად იცვლება ყველაფერი. და იმ ბავშვებისთვის, რომელსაც აინტერესებთ პროგრამირება, გრაფიკული დიზაინი, თავაზობთ ამ ონლაინ კურსებს, ანუ 3 კურსი არის. ერთი კურსი არის გრაფიკული დიზაინის, ერთი კურსი არის თამაშების დეველოპმენტი, ანუ ისწავლიან როგორ გააკეთონ კომპიუტერული თამაში და მესამე ეს არის Python-ი, ესეთი პროგრამული ენა, რომელიც ბოლო დროს ძალიან პოპულარულია და ძალიან დიდი მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ამ სამი სფეროში ეს არის საწყისები, პირველი ნაბიჯები, რომელიც შეიძლება ბავშვს დაეხმაროს თუნდაც პროფესიის არჩევაში. თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ ანუ ეს ახალი თაობა ძალიან ყოჩაღია არ მხრივ და ხო, აი მე მერვე კლასი რომ წავიკითხე ცოტა დავეჭვდი, რომ აი მერვე კლასის კლასშივე შეიძლება ეს ინტერესები კონდეს ბავშვს. აი ამ მხრივ თქვა ალბათ გააქვთ გარკვეული კვლევა და გარკვეული დაკვირვება, ანუ ამასაკიდანაც შეიძლება ამ მიმართულებით ინტერესი კონდეს. კი, რა თქმა უნდა და აი ესეთი შემთხვევა შემიძლია გავიხსენო, რომ ქონდა ესეთი ონლაინ შეხვედრა სკოლის მოსწავლეებთან, სადაც ესწრებოდნენ მასწავლებლებიც. და ეს ბავშვები ისეთ შეკითხვებს სვავდნენ, რომ მასწავლებლებს საერთოდ ვერ ხვდებოდა, ხო, ან შეკითხვები ეხებოდა ტექნოლოგიებს. ამათთვის ეს მეტად მიიღებს ალბათ მშობლებისგან, ვერ მიიღებს მასწავლებლებისგან, თუმცა არსებობს ადგილი, სადაც ამაზე მიიღებს ინფორმაცია. და კეთილ, ეს არ არის კურსი, როცა აი ძირითადად მშობლებს მოსწონთ ხოლმე რაღაცა კურსები, ხო და შეყავთ ბავშვები. ამ შემთხვევაში მშობლის ინტერესი და სურვილი ბევრს არაფერს ნიშნავს, ხო, მთავარია ბავშვს კონდეს ამის მიდრეკილება, აი ვთქვათ, რაღაც ამ მხრივ, ანუ შერჩევა რა მიმართულებით უნდა გააკეთონ იგივე მშობლებმაც. სწორია, ჩვენ გათვლილი არის ეს იმაზე, რომ ბავშვს თვითონ უნდა ქონდეს ინტერესი და მოგმართოს. მშობლებზე ბევრად აქტიური არიან ამ სოციალურ სივრცეში და შესაბამისად ამ ჩვენს განცხადებასაც დარწმუნებული ვარ ნახავენ და როგორც წესი ყვავს ხოლმე ძალიან ბევრი აპლიკანტი ესეთ ღონისძიებებზე. ზოგადად ძალიან აქტიურად ვართ ჩართული სკოლის მოსწავლეებთან მუშაობაში, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, ეს იზრგოლი არის, სადაც ცოტა უჭირს ქვეყანას და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ამის კომპეტენცია გვაქვს, ხო, როგორც უნივერსიტეტს, იმიტომ რომ აკადემიური პროგრამები გვაქვს ძალიან კარგი და თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართულებით, გვაქვს ინოვაციური სივრცეები, სადაც ხელით შეიძლება ამ ყველაფრის კეთება, ხო, მათ შორის ერთ-ერთი არის უნილაბი, არის სხვა სივრცეებიც. რახან ეს ცოდნა დაგროვილი გვაქვს და ჩვენ სტუდენტებს შესაძლებლობა აქვს, რომ ამით ისარგებლონ, გვინდა რომ სკოლის მოსწავლეებსაც ამით სარგებლობის საშუალება მივცეთ. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც სანდრომ თქვა, რომ ადრეულ ასაკშივე ამ ტექნოლოგიებთან შეხება ჰქონდეთ. იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა იდეები ვითარდება და ისეთი საინტერესო პროექტები გამოს სკოლის მოსწავლეებს, ხო, ჩვენ ვაკეთებთ ჰაკათონებს, იდეათონებს, მეიკათონებს და გადასარევი ბავშვები არიან ძალიან საინტერესო იდეებით და ამიტომ რახან აი ესეთ სიტუაციაში, ხო, როცა ჩაკეტილები ვართ, როცა ბევრი დრო ფიქრის მოსწავლეების სახლში შედან, ხო, გვინდა რომ მაქსიმალურად მივცეთ საშუალება, რომ განვითარდნენ და ისარგებლონ იმ ტექნოლოგიური მიღწევებით, რაც დღესდღეობით ქვეყანაში გვაქვს და ილიაუნის ამაზე როგორია პრინციპი, რა ეტაპებს გაევლიან ბავშვები, თუ არის რაოდენობა? კი, რა თქმა უნდა, რაოდენობა შეზღუდულია. პირველ ეტაპზე მათ უნდა გააკეთონ სატესტო დავალება, რომელიც გვანახებს მათ აი რა სახის არის თქვათ ეს? ძირითადად არის პროგრამირების მიმართულებით ეს არის ლოგიკური ამოცანები, გრაფიკული დიზაინის მხრივ ეს არის რაღაც ბავშვების ხედვა და ინტერესი, რომ განსაზღვროთ. იმიტომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კურსი არის ორმხრივი, ანუ ერთი მხრივ მუშაობს ლექტორი, რომელიც ასწავლის, მაგრამ ბავშვებსაც მოუწევთ მუშაობა, რომ ფეხი აუწყონ. შემდეგი ეტაპი აპლიკანტების გადარჩევის შემდეგ 3 ლექციის მერე მიეცემათ ერთი დავალება, რომლის მიხედვითაც, ანუ რომელიც უკვე შემოწმება იქნება აი ამ 3 ლექციის დროს მიღებული ცოდნას, თქვათ, რამდენად აუბეს ფეხი და რამდენად მიყვებიან. ანუ ჩვენი გამოცდილებით ისინი, რომელსაც თქვათ, არ აქვთ ამისი დრო, არ აქვთ სურვილი, ან ნახეს, რომ არა ეს პლათის არ არის რაც მინდა, თვითონ ჩამოცილდებიან და დარჩებიან ისინი, ვისაც ამის სურვილი აქვს.
შემდეგ ეტაპზე, როცა ეს კურსი დასრულდება, ერთ საპროექტო დავალებას გააკეთებენ, რომელსაც ლექტორი წარუდგენს და შემდეგ უკვე მუშაობენ თავის პროექტებზე. ანუ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ არა მარტო ცოდნას იღებენ, არამედ აი როგორც ახსენა, ააკეთებენ თავის პროექტებსაც. კი, და ეს ყველაფერი ხდება ონლაინ. ეს ყველაფერი ხდება ონლაინ და შემდეგ უკვე აქვთ, ისა რა ქვია, ერთგვარი პორტფოლიო, ხო? ანუ არა, აქვთ ცოდნა და აქვთ რაღაცა ნიმუში, მაგალითი, რომელიც შეუძლია მეგობრებს, მშობლებს ანახონ, რომ აი დროში როგორაა ეს ყველაფერი გაწელილი? განაცხადების მიღების ვადა ვიცით, ხო? ეს არის 25 ნოემბრამდე უნდა მოხდეს დარეგისტრირება. კვირაში ორჯერ იქნება ისე დროს, როცა სკოლა არ არის, აი ეს სასწავლო პროცესი, კვირაში ორი შეხვედრაა და საკუთარ პროექტზე მუშაობას კიდე აქვთ სულ 14 შეხვედრაა კვირაში ორჯერ და მე 5 შეხვედრაა კვირაში ერთხელ, როცა მუშაობენ თავის პროექტებზე და მენტორები ეხმარებიან აი საკუთარი პროექტების. დაახლოებით რა გათვლა, რამდენი ბავშვი შეიძლება რომ საბოლოოდ კი, ეცით როგორ არის, აი პირველ ეტაპზე ეს იქნება სადღაც 150 ბავშვი და ვარაუდობ, რომ ანუ საკმაოდ ისეთი რთული კურსი არის, ხო, სადღაც 30 ბავშვი გააკეთებს, აი სულ ბოლოს წამოვა. ვინაიდან ეს კურსი უფასო არის, ანუ როგორც წესი, ხო, ბევრი აცხადებს სურვილს და ზოგ შეიძლება გააზრებულიც არ აქვს, თქვა, აი მაქამბის დრო შემილი ამდენი ვიმუშაო თუ არა. შრომატევადი იქნება, ამას დასჭირდება დრო და ამას დასჭირდება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მზაობა და ძალიან დიდი мотиваცია ალბათ და სურვილი ახალგაზრდების მხრიდან. კეთევან, რეგიონებისთვის არის ალბათ ძალიან კარგი შანსი, რადგანაც ეს ყველაფერი არის დისტანციურად. კი ბატონო, ამ პირობებმა, პანდემიის პირობებმა, მოკლედ ახალი შესაძლებლობებიც გავიხსნა, ესე ვთქვათ, ეს ონლაინ რო გადავიტანეთ ყველაფერი, შესაბამისად, ესე ვთქვათ, საზღვრები წაშლილია და ნებისმიერი წერტილიდან, სადაც უბრალოდ ინტერნეტის საშუალება არის, მოსწავლეებს ექნებათ საშუალება, რომ ამ პროცესში ჩაერთონ. ეს, ესე ვთქვათ, არც პირველი პროექტია ჩვენი და არც ბოლო პროექტია, კიდე ძალიან ბევრი ესეთ საინტერესო პროექტი შევთავაზებ სკოლის მოსწავლეებსაც და სტუდენტებსაც, ამიტომაც მოკლედ ყურადღებით ადევნონ თვალყური. სად უნდა შემოვიდნენ, მოდი ესეც ვთქვათ, სად არის განაცხადების განთავსებას შესაძლებელი? ილიაუნის Facebook გვერდზე და უნილაბის Facebook გვერდზე. ალბათ უფრო მარტივია ილიაუნის ძირითადი Facebook გვერდი, სადაც იქ უკვე თავისით გაიკვლევენ გზას. ვინ იქნებიან მენტორები, ანუ ამ ყველაფრის ფონად, ვთქვათ, ვინ გაუწევთ? კი, ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც უკვე დიდი ხანია თანამშრომლობენ ილიაუნისთან. ყველანი არიან პრაქტიკოსები. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ისინი ასწავლიან იმას, რასაც თვითონ აკეთებენ. ანუ ფაქტიურად არის აი ესეთი ჰორიზონტალური გამოცდილების გაზიარება, ხო? შესაბამისად, ეს ბავშვები ისწავლიან არა მარტო, თქვათ, ამ პროფესიას, არამედ შეუძლიათ კითხვა დაუსვან, აი რა ხდება მერე, ხო? ანუ ეს რო დასაქმდება, თქვათ, რო დასაქმებული ადამიანი რას აკეთებს. რა პერსპექტივები აქვს და ასე შემდეგ და აი ესეც გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ხრივაც მნიშვნელოვანი გამოცდილება იქნება. ნამდვილად და ზოგადად როგორ საკვირაო სკოლაზე გვსმენ არაერთხელ გვისაუბრეთ დილის გადაცემაშიც ძალიან კარგი შანსია სხვა ინტერესების ბავშვებისთვისაც, ხო? ახლა ამ პანდემიის პირობებში რამდენად ახერხებთ, რომ თქვა დისტანციურ რეჟიმზე ალბათ გადასული ყველაფერი, მაგრამ რამდენად მიდის სხვა მიმართულების სწავლება? კი ბატონო, ყველაფერს ვახერხებთ დისტანციურ რეჟიმში. ერთადერთი, რასაც ვერ ვახერხებთ, პირისპირ შეხვედრაა ცხადია, მაგრამ ყველაფერი გადავიტანეთ დისტანციურ რეჟიმში და მაინც ვახერხებთ, რომ ილიაუნი იყოს სივრცე, სადაც შესაძლებელი არის თეორიული და პრაქტიკული ცოდნის მიღება. რატო არის ხა თუნდაც ამ მოსწავლეებისთვის საინტერესო და სწორი ადგილი ეს ესეთი ცოდნის მისაღებად? ილიაუნის როგორც უნივერსიტეტს და აკადემიურ ორგანიზაციას აქვს აკადემიური ცოდნა ტექნოლოგიების მიმართულებით, ხო ჩვენ ძალიან კარგი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი პროგრამები გვაქვს ტექნოლოგიების მიმართულებით, ხო ეს არის კომპიუტერული ინჟინერია, ელექტრული ინჟინერია, სამოქალაქო ინჟინერია და მოკლედ ეს აკადემიური ცოდნა გვაქვს, ძალიან კარგი პროფესორები გვყავს, გარდა ამისა არსებობს ინოვაციური სივრცეები, სადაც პრაქტიკულად არის შესაძლებელი ამ ყველაფრის კეთება, ანუ არის თეორიული ცოდნა, არის პრაქტიკული სივრცეები. ცოდნა არ იქნებოდა და მხოლოდ პრაქტიკაც არა, ხო? ამიტომ ეს კომბინაცია ძალიან მნიშვნელოვანია. და ესე იგი არიან პროფესორები, რომლებიც ამაში არიან ჩართული, არიან სტუდენტები, რომლებიც ამ პროცესებში არიან ჩართული, ანუ მთელი, ისე ვთქვათ, სისტემა არსებობს, რომელიც ამაზე მუშაობს და შესაბამისად, ესე იგი მზა
არის ესე ვთქვათ ველი, სადაც შეუძლია რომ მოსწავლეს მოვიდეს და ეს გამზადებული ცოდნა მისთვის საინტერესო მიიღოს. თავარი იყოს ინტერესი და სურვილი ამის რომ ეს ყველაფერი გაიზიაროს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გისურვებთ რა თქმა უნდა წარმატებებს და ნამდვილად მისაუცი ამბავიანი ახალგაზრდებისთვის, ვისაც ეს ინტერესი აქვს, რომ აი ეს კარგ სივრცეში მოხვდებიან ისინი. დაგემშვიდობებით, ჩვენ სხვა თემით გავაგრძელებთ.